USAID is ძლიერი სოფლის მეურნეობის პროგრამამ ბიზნესის გაციფრულების საგრანტო კონკურსზე განაცხადების მიღება უკვე დაიწყო. Მოინიშნეთ, ეს ყველაფერი გაგრძელდება, მეგობრებო, 29 დეკემბრამდე. Მონაწილეობის მიღება სოფლის მეურნეობის და ტურიზმის სექტორში არსებულ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს შეგეძლება და ამ პროგრამის მიზანია შექმნას იმგვარი პლატფორმა, რომელიც ბიზნესებს გადაწყვეტილებების მიღებას გამომარტივებს და რაც თავარია მათ ადგილზე ყველაზე ხელშესახებ შეთავაზებებს მიაწვდის. Ნახოთ ამ თემაზე კიდევ დამატებით ინფორმაციას გაძლევთ. Საგრანტო კონკურსის მიზანი არის პროგრამის სამიზნე რეგიონებში საოკუპაციო ხაზის მიმდებარე თემებში და სოფლებში მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესებს გაუმჯობესდეს ფინანსური ფინანსებზე ხელმისაწვდომობა ციფრული გადაწყვეტილების გზით. Ანუ თვითონ საგრანტო კონკურსი გულისხმობს ისეთი ციფრული გადაწყვეტის შექმნას, რომელიც გაუმჯობესებს ამ ფინანსებზე ხელმისაწვდომობას. Თვითონ საჭიროება საგრანტო კონკურსის გამოვლინდა სხვადასხვა პრობლემების შესწავლის შედეგად, რომელსაც აწყდებიან მცირე და საშუალო ბიზნესების და მიკრობიზნესების წარმომადგენლები რეგიონებში. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ განცხადებულს ჰქონდეს ინფორმაცია ზოგადად ბიზნესების შესახებ, თუ რა საჭიროებების წინაშე დგანან ის ბიზნესები, რომლებიც წარმოდგენილია ჩვენი პროგრამის სამიზნე არეალში და ეს უნდა იყოს წარმოდგენილი განაცხადში. Ასევე მნიშვნელოვანია კომპანიის გამოცდილება ამ ბიზნესებთან თანამშრომლობით, ციფრული ტექნოლოგიების მიმართულებით თუ საფინანსო ინსტიტუტებთან მიმართებაში.